საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას და აი მოვიდა 4 შაბათი, მოვიდა 5 საათი და ეთერშია გადაცემა გზაჯვარედინი ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარიასთან ერთად. მოგესალმები ანზორ, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, მივისალმები ჩვენს მაყურებელს, მსმენელს, იმ ადამიანებს, რომელიც ხო თანთანობით იკრიბება ჩვენს გარშემო და იწევს უდარდელი ტალღის მსმენელს. და ყურადღებით გადაცემის გზაჯვარედინი, მადლობა მათ ის რომ ყოველ 4 შაბათს ჩვენთან ერთად არიან, ის რომ აქტიურობენ და ნუ თავისთავად დღესაც მეგობრებო შეგიძლიათ იაქტიუროთ, გამოგვიგზავნოთ თქვენი დაბადების წელი, თვე და რიცხვი და ეს ყველაფერი ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო, ასევე ჩვენს Viber ნომერზე 5986467000 და დაგვირეკეთ რა სწორია ტელეფონის ნომერზე 2317577. დღეს საინტერესოა, მოკლედ, რაზე ვისაუბრებთ, რა თემებს შევეხებით და ნუ შემდეგ უკვე გადაცემის ეს ბოლო ნაწილი, როგორც ყოველთვის ტრადიციულად დაეთმობა ჩვენს ერთგულ რადიოს. ჩვენ გვაქვს საინტერესო პერიოდი, როგორც ჩვენ წინა დაღვნიშნეთ. ეს 40 დღე, ხო? 40 დღე და გარდა მაგისა, ხო, ახლა პერიოდი არის, როცა ჩვენ ვიცით, რომ გავიარეთ ის პერიოდი, როცა დედამიწა ავადიყო, ხო? თავისი ფუნქცია, სასოციო ძალა, ჯანმრთელობისა. და კარგა ეს იყო აი ეს მთელი 2 წლის მანძილზე, როცა COVID პანდემია გვიტერდა, ხო? თუ სამი. და ახლა ნუ 2 წელი და ნახევარი კი იყო აშკარად. შესაბამისად, ახლა აი ამ პროცესისგან ეს დედამიწის ენერგია გამოდის, ივსება, ცოცხლდება და თანდათანობით მისი ფუნქცია აღდგება. მაგრამ ეს ფუნქცია ბოლომდე არ არის გასული და შესაბამისად სასიცოცხლო ენერგიები შემდეგი კვირის მანძილზე დაახლოებით ეს და შემდეგი კვირა ითხოვს მოფრთხილებას, ანუ მაქსიმალურ მზრუნველობას, ყურადღებას და აქცენტირებას ჯანმრთელობის მდგომარეობის გამყარებას. სამყაროში შემოვიდა ისეთი ენერგია, რომელიც არის ძალიან ძლიერი, ანუ იმპულსური და აძლიერებს იმას, რაც ადამიანს შინაგანად აქვს. ვისაც ესე ვთქვათ, გარკვეული საწყისები აქვს, ხელს უწყობს, რომ ის გამოვლინდეს. ამ პერიოდის მანძილზე, ამიტომ კარგის მაღალი მაჩვენებელი და ცუდის მაღალი მაჩვენებელი შესაძლებელია, რომ გამოვლინდეს. ამიტომ თუ ვინმე ჯანმრთელობის პრობლემები შეგაწუხებთ, იცოდეთ, რომ ეს არის ერთგვარი სიგნალი თქვენი ორგანიზმის, რომ რაღაცა უფრო მნიშვნელოვანისგან აგარიდოთ. ასევე თუ ეს პრობლემა დადგა პარტნიორულ ურთიერთობაში, გახსოვდეთ, რომ ეს შეიძლება იყოს მაჩვენებელი იმისა, რომ უფრო დიდი პრობლემის აცილებისთვის. ანუ უნდა შევცვალოთ პარტნიორი, შესაბამისად. სწორედ ისე, არ უნდა ვცვალოთ პარტნიორი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა პრობლემა უნდა აღმოფხოთ, რაც ამ ურთიერთობას ხელს უშლის. ანუ ფაქტობრივად ეს პერიოდი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დღეს მოვაგვაროთ ის, რომ შემდეგ უფრო რთული არ იყოს ამყოფის პრობლემატური. იმიტომ რომ აძლიერებს იმ პრობლემებსაც და სიკეთეებსაც, რაც ჩვენში არის. თუ სიკეთე მოვიდა და კარგი მდგომარეობები, აქტიურობა ასე შემდეგ, ანუ შენი სხეული მოგიწოდებს, რა უნდა აკეთო, ანუ ამასაც უნდა მოусმინოთ, უნდა გავაქტიურდეთ. გარდა ამისა, ამ პერიოდის მანძილზე არის, ნახეთ, როგორი, ესე ვთქვათ, სამყაროში არის შეცდომების, დაშვების მაღალი მცდელობა, რომ აირჩიო ერთი მხარე, შეხედო ერთი რაკურსით ყველაფერს და არ კონდეს გათვალისწინებული რიგი მოვლენები და საკითხები, ანუ მთლიან სურათს ვერ ხედავდე სამყაროს აღქმის და გამოიტანო ისეთი დასკვნა, რომელმაც შეიძლება შეგიყვანოს შეცდომაში. ეს რო არ მოხდეს, ამიტომ აუცილებელია აი ამ თვის, ამ კვირის მანძილზე, უფრო სწორია, ამიტომ ეს კვირა აი ამ კვირის ბოლომდე ხდება ეს ყველაფერი. ეს კვირა და შემდეგი კვირა. შემდეგი კვირა. შემდეგ 4 შაბათამდე, რომ არ შეგიყვანოს, ესე ვთქვათ, შეცდომებში. ხო, ეს გასათვალისწინებელია, ჩვენ ვიცით, რომ ეს პერიოდი მნიშვნელოვანია და ამიტომ ყველას ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვურჩევთ, რომ გამოიყენოს იმისთვის, რომ ის დასახული მიზნები, რაც აქვს, ბოლომდე მიიყვანოს და დაასრულოს. ძალიან კარგი და დარწმუნებულია ჩვენი რადიო მსმენელები გაითვალისწინებენ აუცილებლად, ვინც თუნდაც ყოველ 4 შაბათ ჩვენთან ერთად არის და ყურადღებით უსმენს ჩვენს გადაცემას გზა ჯვარედინი. ეს პერიოდი, მოკლედ, ესე იგი, შემდეგი კვირის ბოლოს ნუ სრულდება, ხო, როგორც მე მივხვდი. და შემდეგ როგორი პერიოდი იწყება? შემდეგი პერიოდი
ივლისის მანძილზე, ანუ 1 აგვისტომდე ჩვენ გვაქვს ესეთი პერიოდი. ანუ სამყაროში ის რითმი, საცოცხლო ენერგიებისა არის საკმაოდ პოზიტიური. უბრალოდ პოზიტიურობა არა ადამიანური გაგებით სიკეთე, არამედ აგრესიული ენერგია შემოდის, რომელიც ააქტიურებს. ჩვენ ამას, როცა ენერგია სამყაროში არსებობს, ეს უკვე პოზიტიურია. მისი არარსებობა არის ძირითადად პრობლემა. ამიტომაც ეს პერიოდი შემდეგ აგვისტოს 1 აგვისტომდე პერიოდი არის ნამდვილად ჰარმონიული. ამ პერიოდში, როგორც ჩვენ თქვით, რომ ყურადღების კონცენტრაცია აუცილებელია სასიყვარულო ურთიერთობებზე, ძალიან მნიშვნელოვანია ხო ფინანსური და ჯანმრთელობის კუთხით, რომ ჩვენ გქონდეს ყურადღების მაღალი აქცენტი. შეგვიძლია ჩვენ დავიწყოთ თანთანობით კითხებზე. ჩვენ მაშინ შეგვიძლია გავესაუბროთ მსმენელს, რომელიც გადაცემა დაიწყო, მოკლედ რეკავს, ცდილობს ჩვენთან დაკავშირებას და მოდით გავესაუბროთ მაშინ. მოგესალმებით, საღამშვიდობის. მოგესალმებით, მოკლედ არ გასვენებთ ხოლმე, როგორც დაიწყება გადაცემა. მოგესალმებით, მოგესალმებით. ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა თქვენ და თქვენი სტუმარი. დიდი მადლობა. თქვენი სახელი? ლეილა. ქაბატე ლეილა, კი ბატონო. და დღეს რა ლეილა? ლეილა. რა კითხვა გვაქვს? საერთოდ ყველაფერი მაინტერესებს ჩემი ბედის შეფით, როგორც არის მართლა ჩემი ცხოვრება. ცოტა ხმამაღლა რომ ვისაუბროთ, თუ არ შეწუხდებით, გითხარით თქვენი დაბადების წელი, თვე და რიცხვი? 60 წლის 10 ოქტომბერი და კითხვა? მაინტერესებს ჩემი ბედი, როგორ გადაწყდება, რა მელოდება ახლა მომავალში. მე შემოთ ვარ ვინმესთან აიმე კავშირი ურთიერთობა. გასაგებია. დიდი მადლობა. მადლობა ზარისთვის. მადლობა თქვენ. ნახვამდის, კარგად ვანდებოდეთ. ოთაბა. პარტნიორული ურთიერთობების კითხეს შესაბამისად შესაძლებელია პარტნიორული ურთიერთობების გააქტიურება ამ ადამიანისთვის შემდეგი პერიოდის მანძილზე, თუმცა შემდეგი 2 წლის მანძილზე მსგავსი პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობებში უნდა იყოს ძალიან ფრთხილად დაკვირვებულად და არ მისცეს სხვა ადამიანს იმის უფლება, ან არ შეიქმნას, უფრო სწორი იქნება ისეთი წარმოდგენა, ისეთი ილუზიები, რომელიც შემდეგ მას ადგენს. ეს შემწელი, წლევანდელი და შემდეგი წელი არის არამდგრადი პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობებისთვის და სიხარულთან ერთად და იმ გარკვეულ ემოციურ აღტაცებასთან ერთად მოაქვს გარკვეული იმედგაცრუებებიც. ამიტომ სწორად განსაზღვრეთ და გადაამოწმეთ, დაფიქრდით და გაიაზრეთ ის სიტუაცია, რომელიც თქვენს ირგვლივ შეიქმნება. პარტნიორული ურთიერთობების შესაძლებლობა არის, თუმცა დაბადების თარიღში ჩვენ ხედავთ იმასაც, რომ ამ ადამიანს ბედის პრობლემები, ბედის ჩაკეტილობის კუთხით პრობლემა ნამდვილად აქვს და ეს არ არის არც ახალი, ამას აქვს თავისი ისტორია. 29 წლიდან ეს კოდი უკვე გააქტიურებული. და როგორ შეუძლია რომ უშველოს ეს მხოლოდ სპეციალისტთან? აი ესენ არ არის იმდენად მსუბუქი ფორმებით, როგორც მივხვდი, რომ თავისით მოაგვაროს და მოახერხოს. 1998 წელი, 6 აგვისტო. ოჯახში აქვს მეუღლესთან პრობლემა. მეუღლეს დაბადების თარიღი არ წერია? არა. და ასევე აინტერესებს ფინანსური მდგომარეობა, რამდენად გაუმჯობესდება. ანუ ოჯახში როგორ განვითარდება მოვლენები და პლუს ამ ყველაფერთან ერთად ფინანსური თემა როდის გაუმჯობესდება. უფრო მაღალი შესაძლებლობა ფინანსური კუთხით და პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით ბალანსირების,
არის შემდეგი წლიდან. შემდეგ წელს უფრო მეტი ალბათობა არის, რომ ამ ურთიერთობას მიიცეს გარკვეული ფორმა, ან სრულად დასრულდეს, ან ამ შემთხვევაში უკვე განახლდეს და გარკვეული პოზიტიური ჩარჩოებში ჩაჯდეს, თუმცა პერიოდი მისთვის დადებითია. დაახლოებით სექტემბრისთვის შემდეგ, თუნდაც ფინანსური კუთხით და პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, მეტად ჰარმონიული პერიოდია. აქ უნდა გახსოვდეთ ამ ადამიანს ეხება, რომ სამართალი დედამიწაზე არ არსებობს, ამიტომ სწრაფად მოეძებთ იმას, რაც არ არის. 06 07 1981 წელი. ეკა ფინანსები და მომავალი. ეკა ოთარაშვილი. იგივე მდგომარეობა გვაქვს აქაც ფინანსური კუთხით. სიტუაცია ჰარმონიულია, ანუ თუ ამ წელს ავიღებთ, ეს არ არის დიდი გადასარევი პერიოდი ფინანსური მანიპულაციებისთვის და ამ რესურსების მისაღებად, მაგრამ შემდეგი წელი მეტად სასიკეთო არის შენაძენებისთვისაც, ფინანსური კეთილდღეობისთვისაც. ეს არის ესეთი ჰარმონიული პერიოდი, რომელშიც ეხლა თვითონ იმყოფება ეს ადამიანი. შემდეგი წლიდან უკეთესად იქნება ფინანსური მდგომარეობა. ვოთ აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ადამიანები უბრალოდ, რომელიც ხელს უშლიან თქვენს ფინანსურ წარმატებას და თქვენთვის ეს პრინციპში ცნობილია, მათი ზემოქმედება თქვენს. 1955 20 ოქტომბერი. ოქტომბერი? კი, 20 ოქტომბერი 1955 წელი. ჯანმრთელობის პრობლემები. ხო. აინტერესებს, როდის გაყიდის, წინა გადაცემის დროსაც მოგწერეთო და როდის გაიყიდება რაღაცა უმაღლესი ხარისხის რუსულ კინას ყიდის ეს ადამიანი და აინტერესებს, როდის შეიძლება რომ ეს გაიყიდოს. და ჯამთელობაც. მე შეგახსენებთ, მოგწერეთ Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო, ასევე ჩვენს Viber ნომერზე 5986467000. აგვისტო სექტემბერში არსებობს შესაძლებლობა იმისა, რომ ფინანსური კუთხით შემოსავალი კონდეს და შეიძლება ის უკავშირდება ზუსტად აი ამ გაყიდვებს. ანუ ამ ორთვის განმავლობაში. 1974 წელი 4 ოქტომბერი. კარიერა ინტერესებს ნატო მინაშვილი. კარიერული წინსვლისთვის პერიოდი მაინდამაინც სასიკეთო ახლა არ არის. უფრო შემდეგი წლიდან იქნება სტატუსის გამყარება და ახალი საჭიროებები, რომელიც თქვენს ცხოვრებაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება ფინანსური კუთხითაც და ამ შემთხვევაში სამსახურეობრივად თქვენ სტატუს და ენერგიას გაზრდის. უფრო შემდეგი წლის თებერვლიდან არის მსგავსი პერსპექტივები. ოცდათერთმეტი 03 82 წელი. ნათია, მისია და ზოგადი მაინტერესებს.
ამ პერიოდის მანძილზე ეს ნათიას მნიშვნელოვანი პერიოდი რაც შეიძლება იყოს რომ არ უნდა გახდეს პირველ რიგში დამოკიდებული გარემოებაზე ის ჩაკეტილი სივრცე რომელშიც თავის თავს თვითონ ეხლა ხედავს და აღიქოვს საზრაფო დასარგვევია რომ შემდეგ წელს უფრო დიდი პრობლემები არ უნდა შექმნას შეიძლება ეს ურთიერთობებს ეხება შეიძლება ეს კარიერული მიმართულებებით არის და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის რომ საკუთარი თავის პოვნა ხდება მხოლოდ იმის შემდეგ როცა ხელი შემშრელ ფუნქციებს გავწევთ და ეს სტაბილურობის განცდის შექმნა, რომელსაც ახლა ჩვენ ვცდილობთ, ეს ყველაზე მეტად გიშლით ხელს, რომ თქვენ ცხოვრებაში შემოიტანოთ ბედნიერების ენერგია. ეს იგივე უნდა გაწიოს. კი. მაგრამ მარტო ის რომ არ არის ხანდახან რომ გავწიოთ და შევეცადოთ ალბათ. და შევეცადოთ. 1975 წელი 4 ოქტომბერი. სტატუს მივიღებო? ნათია მინაშვილი. სტატუსი ნეტა რას ნიშნავს? ხო, აი მეც ვერ მივხვდი, იქნებ მოგწეროს. სავარაუდოდ და მაღალი შესაძლებლობით მიიღებს. ვისი მიიღება ზონდ? სტატუს თაკო 8 იანვარი 2001 წელი. ჯანმრთელობა და ფინანსები. ქრისტინე ქვია. სამსახურში მივიღებთ ვარა სტატუსი, მე ხომ მოგწერა სამსახურიშიო. არაფრის, მადლობა. ხო. 2001-იანს რა ინტერესებდა გამახსენებს? ფინანსები. ფინანსური თვალსაზრისით კარგი პერიოდია. ძალიან კარგი პერსპექტივები გაქვთ შემოკარგო. ანუ იქნება განახლება და ფინანსური კეთილდღეობა. რაც შეეხება ჯანმრთელობას, აქ ვერ გაუგე რაღაცა. არ მომწონს, მაგრამ კონკრეტული გამოვლენა ესეთი არ არის. კარგი პერიოდი აქვს, არა აქვს უდი პერიოდი, ეხა გზაზე დგება. შემდეგი წელი და ესე იგი შემდეგი 3 წელი საკმაოდ კარგია. თითოეული წელი გაგაუმჯობესებ და ფინანსურ შემოსავალსაც გასაზრდის. ოჰო, მშვენიერი. ახლა შევამოთ კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ჩვენთან ერთად არის და გავესაუბროთ აქვე მორიგ რადიო მსმენელს. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. გამარჯობა, თქვენი სახელი? ლარისა. ლარისა. იტურებ სულ წარმატებებს აზორის ბალეშიკო თავიდანვე. ცოტა გამოჩნდა იმ დროიდანვე და ვერა და ვერ შევხვდით. იმედია რომ ისე შევხვდებით. აუცილებლად, აუცილებლად თუ მოინდომებთ შევხვდებით. შეგიძლიათ. ახლა ისიც რა მაინტერესებს? 1973 წელი 15 ნოემბერი, კონსტანტინე. დიახ. ნოემბერი ხო? დიახ. დიახ. რა გვაინტერესებს მასზე? აი, ყველაფერი. ბედით და წარმატებაც და რა ვიცი, რაც შესაძლებელია რომ გავიგო. ბევრი დრო რომ არ წაგართვა თან. ეჭვი ხო არა გაქვთ გარკვეულზე მოქმედებებზე? რას გულისხმობთ? აი, რომელიც ხელს უშლის ადამიანს ბედის. შესაძლებელია, შესაძლებელია. ხო, იმიტომ რომ დაბადების თარიღში არის მაჩვენებელი ბედის ხაზების ჩაკეტილობა და კიდე გარკვეული ზემოქმედებები, მაგიური ცუდი ზემოქმედება. ეჭვი ნამდვილად მაქვს. კარგი. და როგორ შეხვდეთ თქვენ? იქი დავრეკე ამასინად და დღეები დაკავებული იყო და როგორ მოახერხოთ? აი, ცენტრის ნომერზე შეგიძლიათ ჩაეწეროთ. დიახ, მე შეგიძლიათ ახლა ჩაიწეროთ 577. დიახ. 212. დიახ.
7.67. დიდი მადლობა და მადლობ. ბერეკეთ, თქვენ დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებ საკონტაქტო ტელეფონის ნომერს 577-21-77 და უკავშირდით ასპიროზას. ადგილები თავისთავად დაკავებული იქნება, მაგრამ შეგიძლიათ ჩაეწეროთ და როცა მოგიწევთ თავისთავად მიხვალთ და უფრო დამატებით ინფორმაციას ვრცლად მიიღებთ საკუთარ თავზე და თქვენი საყვარელი ადამიანების შესახებ, ოჯახის წევრების შესახებ, იმიტომ რომ აქ ახლა მარტო ერთი კონკრეტული კითხვით, თავისთავად კი ინფორმაციას გაწვდით, თქვენს გვერდით ვართ, მაგრამ თუ უფრო მეტი ინფორმაცია გსურთ, აჯობებს რომ მიხვიდეთ და ყველაფერი ასე დეტალურად შეისწავლოთ თქვენზე და თქვენს საგვარეულოზე, ხო? ხო, მასია? მადლობა. ნახეთ, რა უცნაური ამბავია. ეს წელი არის გარდამტეხი ამ ადამიანისთვის. ეს წელიწადი აძლევს საშუალებას, რომ მისი ცხოვრება მთლიანად შეცვალოს. რთული წელია წელს, მაგრამ შემდეგი პერსპექტივებით, ანუ ამი წლის შემდეგ უკვე მის ცხოვრებაში იწყება ახალი შანსი, ახალი ძალა და განახლების პერიოდი, რომელიც ყველა სფეროს ეხება. მაღალი შესაძლო ალბათობით, ჯერ დაუდასტურებლად, თუმცა მაჩვენებლები ყველანაირი აქ არის იმისა, რომ შეიძლება შავმაგიური ზემოქმედება იყოს ამ ადამიანის ბედისწერაზე, რომელიც ართმევს რესურსებს და ხელს უშლის, რომ წარმატებას მიაღწიოს. იცით რა მინდა გთხოვოთ, შეგვიძლია ალბათ ხო შემდეგი გადაცემების განმავლობაში, რომ იგივე ვისაუბროთ აი ამ შავ მაგიაზე? კი, რა თქმა უნდა. ეგრეთ წოდებულ ჯადოებზე. ჯადოწყევლა შეჩვენებები. საინტერესო თემაა. კი, საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ცნობილია, რომ ვიცოდეთ მისი მაჩვენებლები როგორი არის, ხო? და როგორ დავიცოთ თავისართ, ხდება თავდაცვა? აი, აუცილებლად ხდება და აუცილებელია, რომ ყველა ოჯახს კონდეს თავდაცვა და განსაკუთრებით აი ბოლო პერიოდის მანძილზე ეს არის აგრესია გარეთ, ხო, ქუჩაში და ავტომობილებს რაც ეხება, ხო? ავტომობილშიც უნდა კონდეს დამცავი თილის მაუცილებლად, რომ აი ეს გაღიზიანებული ადამიანის წყევლა არ შეეხოს ჩვენს ავტომობილს და ამის გამო მე რაღაც შემთხვევები არ მოგვივიდეს და და არის კიდევ ეს კიდევ ერთი თემაა და კიდევ არის ძლიერი წყევლაც, ხო, იგივე ეს ჯადოები, რასაც ადამიანები აკეთებენ და ფიქრობ ძლიერი წყევლა უტოლდება თავისი ძალით ჯადოს. ასე რომ ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ თემებზე, იმიტომ რომ იყო რამოდენიმეჯერ ჩვენს რადიო მსმენელებს აინტერესებდათ, დაინტერესებულები იყვნენ ამ თემით და ვფიქრობ ნამდვილად გავახარებთ მათ, თუ კი მეტ ინფორმაციას მივაწვდით, როგორ დავიცვათ თავი, როგორ ავარიდოთ ამ ყველაფერს თავი და თუ კი შემდეგ გადაცემებში ამებზე ვისაუბრებთ. ვერ ვახერხებთ, მაშინ ალბათ უკვე ისევ და ისევ სპეციალისტი არის გამოსავალი, ხო, როგორც მივხვდი. 13-12-86 წელს დაბადებული 35 წლის ჯანმრთელობა და ფინანსები მაინტერესებს. ესე იგი 13-12-1986 35 წლის ჯანმრთელობა და ფინანსები. ირინა. ხო, ნახეთ, უცნაური ამბავი არის აქ. ჩვენ გვაქვს ოჯახში არსებული სიტუაციები, რომელიც მოგვარებას საჭიროებს ოჯახში ქონებასთან. შეიძლება ეს უკავშირდება პარტნიორულ ურთიერთობებსაც. გარდა ამისა, რაც შეეხება ჯანმრთელობის მდგომარეობას, ორგანიზმი გრძნობს ტკივილს, ანუ ტკივილის ენერგია მასში არის. შესაბამისად საჭიროებს ყურადღებას. კონკრეტულად დაშემილია, ვთქვა, რა ჯანმრთელობის პრობლემა არის, თუმცა იგრძნობა, რომ მე ქცეთვის და ზოგადად ამ ადამიანთან არის გარკვეული ციკლური პრობლემები, რომელიც ხელს უშლის, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა იყოს სტაბილურად. თვითონ პერიოდი ეხლანდელი აქვს საკმაოდ პოზიტიური, წარმატებული, ბედის ბორბალი მას ეხმარება, რომ მიაღწიოს სასურველს, მაგრამ
აუცილებლად ეს პერიოდი უნდა გამოიყენოს სასიკეთოდ. ეს წელი მისთვის პოზიტიური, როგორც შემდეგი და იმის შემდეგი წელი. Ну, карг период ще, карг паласазе. Карг паласазе. აი, ესე იგი 1984 წელი 21:01. ეს არის თეონა და მეუღლე 1990:01:11. პირადზე რას გვეტყვი? პაუზა თუ დავასრულოთ ურთიერთობა? ხო, ნახეთ, ეს ურთიერთობა არ არის შეულებრივი, ამ ურთიერთობას აქვს კარმული მახასიათებელი, ანუ გარკვეულ გაკვეთილებს იძლევა ორივე პარტნიორისთვის ეს ურთიერთობა. ამ შემთხვევაში არც პაუზა გამოდგება და არც ურთიერთობის დამთავრება, უფრო არის სწორად გარკვევა ერთმანეთისგან რა გსურს, რას ვასწავლით და რატო შევხვდით საერთოდ ერთმანეთს, რა რა აზრი იდო ამ ყველაფერში. აზრი ნამდვილად არის, ორივე ადამიანს ერთმანეთი ჭირდებოდა, გარდა იმისა, რომ გოგონას, ქალბატონს ხო აქვს მამაკაცური მახასიათებლები ენერგეტიკაში, შეიძლება ეს პრობლემატურად ჩაითვალოს მისი ბედის კუთხით, რომ ურთიერთობა ვერ შეძლოს ადვილად, ვერ დაამყაროს სწორი კომუნიკაცია, ვერ გამოხატოს ის, რაც მას სურს, და მამაკაცაც აქვს ეს გაქცევის სურვილი მუდმივად, ანუ პრობლემების მოგვარების მაგივრად ცდილობს, რომ ასხლდეს, ანუ არ მიიღოს. გაკლიათ მიმღებლობა, გაკლიათ გარკვევა და თქვენი მიჯაჭულობა იმდენად ძლიერია, რომ უკვე გადავიდეთ ტოქსიკურ ურთიერთობაში, ამიტომ სწრაფად საჭიროებს ურთიერთობა გულწრფელ, ჰარმონიულ, შვიდ საუბარს, სადაც ყველაფერი თავის ადგილზე დაგალაგდება. თუ დარჩებით კარგ მეგობრებად, ძალიან კარგი იქნება. ურთიერთობის ის ფორმა, რომელიც საყვარლო ურთიერთობას წარმოადგენს, ამას თუ შეძლებთ, ეს ძალიან კარგი იქნება, მაგრამ ჯერჯერობით თქვენს ურთიერთობას სახე არ აქვს. მოდით კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ. მოგესალმებით. საღამოშვიდობით. საღამოშვიდობით. მოგესალმებით ჩვენ სტუმარს. მოგესალმებით. კითხვა მას თუ შეიძლება, აი ჩვენ დროსთან დაკავშირებით მაინტერესებს, უბრალოდ ოჯახი აქვს დანგრეული და აი რამდენ არის შესაძლებელი რომ შეიძლება. მითხარით მის დაბადების თარიღი? 28/11/1998 წელი და პლუს ჯანმრთელობაც მაინტერესებს. 28? დიახ, 28/11/1998 წელი. ეხლა რამდენი წლის არის? ეხლა არის 19. 4 წლის წინ რა მოხდა? 4 წლის წინ, 4-5 წლის წინ დაოჯახდა, მაგრამ ოჯახი დაენგრა უკვე წელიწადია რა. ხო, ანუ 4-5 წლის წინ დაოჯახდა, ხო? ამიტომ ვინ დაბადების თარიღი შეგიძლია პარტნიორის მითხრა? 20/06/1997. 1997? დიახ. ხო, გასაგებია. კარგით. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. მადლობა ნახვამდის. ნახვამდის, ბედნიერად. აი მეც ასე ვემშვიდობები ხოლმე ყოველ, ბედნიერად. ხო, აქ ჩვენ გვაქვს მამაკაცის შემთხვევაში ძალიან რთული კოდი, რომელიც გულისხმობს იმ გადაწყვეტილებების მიღებისკენ სწრაფვას, რომელიც მისთვის სასარგებლო არ არის ხოლმე. ანუ ამ ურთიერთობებში ხა ჩვენ რა ჩავიწერეთ, ეს ურთიერთობა ხო ვერ შედგებოდა
ანუ ამას აქვს თავისი საწყისი და სასრული. Убралт ეს იყო მისთვის ის გამოცდილება, რომელიც მას უნდა გაიარა, იმიტომ რომ ეგრძნო განსაცდელი და გადაიტანა გამოცდილებაში. რაც შეეხება პარტნიორულ ურთიერთობების კუთხით, აქ ჩვენ სულ გვექნება პრობლემა, თუ ეს კოდი და მისი ენერგეტიკა არ გამოსწორდება. ისეთი მაჩვენებელი აქვს, რომელსაც ქვია მოკლედ შეგვიძლია მარტივად ბედის ხაზების არეულობა დავუძახოთ, თუმცა ამას სხვა სახელი აქვს ეზოთერიკაში. რაც შეეხება ჯანმრთელობის პრობლემებს, უფრო მიდრეკილია ქრონიკული პრობლემებისკენ და ისეთი პრობლემებისკენ, რომელიც ეხება ძვალ, სახსრობანი სისტემის, კუჭის მომნელებელი სისტემის პრობლემებს, ანუ ის, რაც ერთი შეხებით არ სწორდება, ანუ რაღაცა კონკრეტული პერიოდის მანძილზე მის ენერგიას აწუხებს ხოლმეს კვარტალურად. გარდა ამისა, ჩვენ აქ გვაქვს მაჩვენებელი იმისა, რომ თავისი ემოციებით, თავისი შეგრძნებებით ის საკუთარ თავს და საკუთარ თავი არ მიყავს სწორი განვითარების გზით და ესეც მას ხელს უშლის. კი. ეხლა მოიცხოვრებაში არის გარკვეული სიახლეები და ამ სიახლეებთან უნდა იყოს ძალიან ფრთხილად, წინდახედულად, რომ არ გაიმეოროს იგივე შეცდომები. 1997 16 აგვისტო და გოგონა, რომელმაც მოგწერა, თქვენ რო იკითხეთ, ანუ პარტნიორზე, მეუღლეზე, 1998 6 აგვისტო. პირველი არ 1997 11 აგვისტო რეზი და 1997 11 აგვისტო რეზი და 1998 6 აგვისტო 98 წლის 6 აგვისტო. ანუ ორივე აგვისტო, ხო? კი. არის პრობლემები ოჯახში. კითხა როგორ არის დასმული? ანუ იქნებიან თორა ერთად. და რაიმე ხომ არ მოქმედებს მათ ურთიერთობას. ფაიბერიც ვნახოთ ახლა, იმიტომ რომ რაც შეეხება იმ დაბადების თარიღების მიხედვით მათ შეთავსებას, ეს არ არის შეთავსება, რომლის განაჩენით შეიძლება ესე მარტივად დავაყენოთ. უნდა იყვნენ ერთად თუ არ უნდა იყვნენ ერთად, შეეთავსებიან ერთმანეთს თუ არ შეეთავსებიან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობაში დამოკიდებული არის ორივე პარტნიორზე ერთმანეთის მიმართ რამდენად დიდი პატივისცემა, დომა, სურვილი და განწყობა ექნება ერთმანეთის მხარდაჭერის. ეს არ არის კარმული ურთიერთობა, ეს არ არის ისეთი ურთიერთობა, რომელიც დამოკიდებულია რაღაცა მისიურ გამოვლენებაზე. აქ არის ბალანსირება საჭირო. თუ ესე ვიტყვით, ეს წელი მათთვის რთულია, შემდეგ წელს უფრო მეტი პერსპექტივა აქვთ ურთიერთობის დალაგებისა. ეს წელი მათ ურთიერთობაში ზოგადად ქაოსის და მოუწესრიგებლობის შემტანია. დღემშვიდობის თაკ, რა საშუალებით შეიძლება დავეკონტაქტო ბატონ ანზორს? იცი, ალბათ მე არ ვიმყოფები საქართველოსიო. ცენტრი ასპიროზა,
ეს არის ჩვენი Facebook ვერტი. ანუ ონლაინ მომსახურება ხდება, ხო? თუკი ადამიანი ჩვენ აღნიშნეთ ძალიან ბევრჯერ კი, ანუ არის. ესე ცენტრის ნომერზე, Instagram გვერდზე და ჩვენი ერთგული რადიო მსმენელია, მოდი ახლა მე დავაკოპირებ ტელეფონის ნომერს და Viber-ში გაგზავნი ჩვენს მსმენელს ემიგრანტს ნათიას, რომელიც ყოველთვის აქტიურობს ხოლმე და კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებსაც შევახსენებ ასპიროზას ტელეფონის ნომერს 577-21-77. აი ნომერს გავაგზავნეთ. შემდეგი რა გვაქვს მოგესალმებით, მაინტერესებს ჯანმრთელობა მაქვს პრობლემა თირკმელზე. 1961 წელი 03-03 აზა ლეკიშვილი და მაინტერესებს კიდევ 1995 წელი 08-20 ავთანდილი ჯამრთელობა და მომავალი. ოპერაცია ჭირდება, ხო? ან ჯამრთელობაზე აქ პრობლემა. კომარეობა ეს სწრაფად არ გამოსწორდება. მის კოდში არის პრობლემა ჯამრთელობის კუთხით ზოგადად და შესაბამისად უნდა გავიხსენოთ აქ რა პრობლემები იყო საგვარეულოში, განსაკუთრებით ქალბატონების მხრივ. დედის საგვარეულოს მხრივ, იმიტომ რომ შეიძლება ეს ადამიანი ამ დანაშაულის გამო საკუთარი ჯამრთელობით აგებდეს პასუხს. ანუ სხვა წინაპრის დანაშაულის გამო აგებდეს პასუხს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თავის დაბადების თარიღში ფუნქცია დაცვისა, ანუ ენერგეტიკული დაცვის არ აქვს და შესაბამისად არის გარკვეული სირთულე მის დაბადების თარიღში ჯამრთელობის კუთხით. რაც შეეხება 1995-08-20, აქ ჩვენ გვაქვს ძლიერი ბედისწერის ნიშნები, წარმატების კოდი აქტიურია და შესაძლებლობა იმისა, რომ წარმატებას მიაღწიოს, ნამდვილად არსებობს. უბრალოდ ეს პერიოდი აუცილებლად მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს დროის მენეჯმენტი, ისწავლოს დროზე კონცენტრირება, სწორი ემოციების გამოხატვა და ადეკვატურ რეალობასთან ურთიერთობა. წარმატების კუთხით მას აქვს შესაძლებლობები, უბრალოდ ეხა ჯერ არ არის იქ, სადაც უნდა იყოს. December 1, 1991 გელა ზოგადი მაინტერესებსო. გელას ამ პერიოდში მაქსიმალურად ჭირდება ბალანსი და უნდა გაიხსენოს რა მოხდა მის ცხოვრებაში თებერვლის პერიოდში, რომ ამ პერიოდში დაშვებულმა შეცდომებმა ეხლა არ იქონიოს მასზე გავლენა. ზოგადად პერიოდი დადებითია, შემდეგი წელიწად ნახევარი წარმატებულად ვითარდება, მას ჭირდება მეტი მოქნილობა, აქტიურობა და სწრაფა თავისი სურვილებისკენ, ანუ გაანალიზება ეხლა სად არის და რა უნდა აკეთოს. პერიოდი დადებითია, უბრალოდ არ ჩანს მოქმედებები. ელენე 08-01 1991 წელი, ცოტა გამეღიმა, მეშველება რამეო. ეს ზოგადია ინტერესებს. უკვე გეშველა.
უკვე გეშველათ ამ წლიდან, უკვე თქვენ სიგრძენით, რომ თქვენი ცხოვრება ბევრად ამსუბუქდა, ბევრად გამოჯანსაღდა და გაქვთ იმის უნარები უკვე, რომ დასახულ მიზნებს მიაღწიოთ, ამიტომ უკვე აღარ გაქვთ საწუწუნო იმდენი. კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავესაუბროთ, რომ რაღაც 5 წუთი უკვე დავასრულებ ჩვენს გადაცემას. მადლობა აქტიურობისთვის. რამოდენიმე ადამიანს კი მოვასწრებთ პრინციპში. საღამო მშვიდობის მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. საღამო მშვიდობის მოგესალმებით ოთავეს. მადლობა. თქვენი სახელი? ია. კაბატო ია. კითხვა გითხარი და ნუ რა გვაინტერესებს, ანუ დაბადების წელი. თქვენ და რიცხვი. მაინტერესებს მომავალი 1985-ის 5 სექტემბერი. კითხვა მომავალში რას გულისხმობთ? გამართლებით. ანუ მომავალში გულისხმობ პირადი. პირადი? ვინმე კონკრეტულთან თუ ზოგადად? ნუ კონკრეტული რა თქმა უნდა. დაბადების თარიღის თქმა შეგიძლიათ თუ არ? დაბადების თარიღი შეგიძლიათ გითხრათ მის? 1985 5 სექტემბერი. არა, მისი დაბადების თარიღი. ჩემი. ეს თქვენი ხო 1985 5 სექტემბერი თქვენი დაბადების თარიღია? დიახ. პარტნიორის დაბადების თარიღი? ვერ გამიგე. პარტნიორის დაბადების თარიღი? პარტნიორი ერთერობით არ მყავს. ანუ არა კონკრეტულად, ზოგადად გაინტერესებს. დიახ. კარგი. გამოჩნდება თუ არა, იქნება თუ არა ვინმე ხო თქვენ ცხოვრებაში. დიდი მადლობა, მადლობა და დაელოდეთ პასუხს. ნახვამდის, კარგად ვანდებოდეთ, ბედნიერად. ეს 2023 წლის თებერვალი მარტიდან უკვე უნდა გამოჩნდეს მის ცხოვრებაში ახალი ადამიანი. აჰა, კარგი ადამიანი იქნება. აუცილებლად. კი, ახალი ადამიანი ვაფიქსირებ კიდევ ერთხელ. ახალი ადამიანი. და კიდევ ერთი SMS-იც ამოვიკითხოთ. ნელ-ნელოკო შეგვიძლია დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. 1012-1970. ირმა ზოგადი აინტერესებს. თქვი იმდენი SMS-ი მოდის, რომ არ ვიცი. არა და როგორ მინდა და როგორ გვინდა რომ ყველა ამოვიკითხოთ, მაგრამ ირმას რაც შეეხება ზოგადად პერიოდი ეხლა არის, როცა თქვენ ცხოვრებაში უნდა აღდგეს სამართლიანობა, გარკვეული პერიოდი, პერსპექტიული ენერგიები წინ მიდის და შემდეგი პერიოდები ბევრად კარგი და პოზიტიური და წარმატების მომტანია. უბრალოდ თქვენ ძალიან ბევრი რესურსი ენერგეტიკული დაკარგული გაქვთ, სხვა ადამიანებს აქვთ მითვისებული და ამის დაბალანსება, ამის მიღება აუცილებელია, რომ ჯანმრთელობის პრობლემები ან ფინანსური პრობლემები არ შეგვექმნას. ამიტომ შევინარჩუნოთ და გაუფრთხილდეთ ის, რაც გვაქვს. უკეთესია, რომ თქვენ გქონდეთ დაცვითი მექანიზმი, რომ სხვა ადამიანებმა არ მიიტაცონ ის თქვენი სიკეთეები, რაც თქვენ გეკუთვნით. დანარჩენი თითქმის ყველაფერი არის ბალანსირებული. კიდევ ერთ სატელეფონო ზარსაც ვუპასუხოთ, ბარემ და დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. საღამო მშვიდობის. დაკო, გამარჯობა. გამარჯობა. მე ვარ თქვენი მსმენელი. დიახ, მადლობა. ხოლმე ვიდე კავშირებ, ძალიან მადლობა თქვენი გადაცემა. დიდი მადლობა რომ გამიყვანეთ ეთერში. მადლობა თქვენს. ჩემი ესე იგი, მე მაინტერესებს პრობლემა პინასთან დაკავშირებით. 1960 8 სექტემბერი. 8 სექტემბერი? დიახ, 1960. რა პრობლემა არის პინასთან დაკავშირებით? რა პრობლემა გაქვს? ბინასთან დაკავშირებით. ხო, და რა პრობლემაა ბინასთან დაკავშირებით? აი ეს და გაგვისხვის ეს თაღლითური გზით და მაინტერესებს. თაღლითური როგორ იქნება ჩვენი ბედი? კარგი. და მოგველის. კარგი. მადლობა. მადლობა ნახვამდის.
Binestan dakavshirebuli problema, romelits am adamianebs aqt im konkretul shemtkhovas gulisqob, tu am tslis bolomde ar mogvarda, shemdeg agar mogvardeba. А, ესე იგი, ანუ ამ წლის ბოლომდე არის ის პერსპექტივა, რითაც შეიძლება ეს მოგვარდეს და მიეცეს უკვე ასე თქვათ ბინა ამ შემთხვევაში ანაზღაურება ან ისასარგებლო რაც მათ ჭირდებათ. თუ ამ წლის ბოლომდე ეს არ მოგვარდება, მაშინ ძალიან გაჭირდება რომ ეს ყველაფერი ასე თქვათ კარგად დამთავრდეს. დიდი მადლობა. ამიტომ მიაქტიურეთ ამ წლის ბოლომდე. მადლობა ჩვენს მსმენელს აქტიურობისთვის. Ну, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ ყოველ 4 შაბათს წარმოგიდგენ ჩვენი ტალღა ჩვენს გადაცემას გზაჯვარედინი. შესაბამისად, აი შევესწრებით, რომ ყველა SMS-ები ამოვიკითხოთ, გადავანაწილოთ მაინც ყოველ 4 შაბათს, რომ ყველა ჩვენი მსმენელის კითხვა დავაკმაყოფილოთ. მე აქვე შეგახსენებ ასპიროზას ტელეფონის ნომერს 577 21 27 77 და ემიგრანტების საყურადღებოდაც, როგორც უკვე აღნიშნეთ, ანუ არ არის პრობლემა, თუკი თქვენ საზღვარგარეთ იმყოფებით, ონლაინ ხდება ყველაფრის გამოთვლა და თქვენი დაკვალიანება ის, რომ თუნდაც გზაჯვარედინზე სწორი გზა აირჩიოთ თქვენი წარმატებისთვის და ბედნიერებისთვის. მადლობა ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და ჩვენ შევხვდებით შემდეგში. დროებით.